მოგესალმებით. დღეს გვექნება ზუსტანის განხილვა, კი. ასევე დამატებით ჩაციანი, UI-ის ბიბლიოთეკა, Tailwind-ი, ჩვენი React-ი, რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ React-ის ტუტორიალებს. გავაკეთებთ shopping carts. ზუსტანის გამოყენებით დავწერთ ზუსტანის API-ის, გამოვიყენებთ getter-ებს, setter-ებს. ისურვებთ წარმატებას. ეს არის part 1. ძალიან მალე შემოგთავაზებთ part 2-ს. ვიდეოში ვენახავთ, უბრალოდ ვერ მოვასწარით მთლიანი ვიდეოს გადაღება. შესაბამისად, ჯაუჯექით, გაიღრმავოთ თქვენი სკილები და ძალიან მალე დაგიბრუნდებით უფრო მეტი ვიდეოთი. მოდი დავიწყოთ, ესე იგი ჩვეულებრივად ჩვენ. ანუ დავკლონეთ ჩვენი რეპოზიტორი, რაც არის starter კოდი. შესაბამისად, ჩვენ სასურველ ბრუჩი გავუშვით და გვაქვს შესაბამისი კოდი. აქაც ჩვეულებრივად დავაინსტალირეთ npm install-ით და შესაბამისად ის package-ები, რაც უკვე გვაქვს, ხო იქნება ეს JSON-ში გამზადებული კომპილატორი, ან ეს config-ში JSON-ში, ან რაც გვჭირდება linting-ისთვის და ასე შემდეგ, ყველაფერი გვაქვს გამზადებული. შესაბამისად, მოდი დავიწყოთ ახლა ხო, იდეაში მოდი პირდაპირ დავიწყოთ პროექტით. თავიდან ფიქრობდი, რომ რაღაცა ზუსტანდისთვის გავუკეთებინა ტუტორიალებით, მაგრამ რადგან შეხება არ გქონია, იდეაში შეგვიძლია რომ გავუშვათ ეგ ტუტორიალიც თავიდან, რომ შევხედოთ როგორ მუშაობს. აბა როგორ გვირჩევნია ერთად გადავწყვიტოთ, მოდი. მე გამოსტილა საერთოდ არ მაქვს და რომ თუ გავიგებ ეგრე არ არის პრობლემა. აი, მაშინ ჯერ პატარა ტუტორიალით გავუშვათ. სადაც მოდი რა გავაკეთოთ. რაღაცა, ანუ მარტივი counter-ივით გავაკეთოთ, მოდი თან ბათანიც დაინსტალირებული გვაქვს. და შესაბამისად, ხო, ის საშუალება გვექნება, რომ შევხედოთ რა როგორ მუშაობს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მოდი ფოლდერის სტრუქტურასაც გავაკეთებ, იქიდან გამომდინარე, როგორც შაციანი მაქვს მე დაინსტალირებული. ამ შემთხვევაში ჩვეულებრივ lib folder-ი გავიკეთდა და აი ეს წინაზე რაც გავიარეთ, ნუ ავტომატურად გვაქვს შაციანში, იმიტომ რომ არის საჭირო და ამ კომპონენტებში უბრალოდ button კომპონენტი გვაქვს დაინსტალირებული. ისაც რაღაცა პატარა პრობლემა აქვს, მაგრამ ნუ შაციანი დავაინსტალირო? ნახე, შაციანი დაინსტალირებულია უკვე. ასე. უბრალოდ აი ეს იმპორტიც აი აქ გავფიქსოთ, შეიძლება თქვენთანაც ბაგი იყოს. ესე გავუკეთეთ. ამას შევინარჩუნებ, ამას არ გამოვიყენებ, რა. import alias არ გამოვიყენებ დღევანდელ ტუტორიალში. აი. ეს გავაკეთოთ და მოდი ახლა ნუ app-ში ერთად რაც გვაქვს, hello ზუსტად და ბათანი გვაქვს click me. მოდი ჯერ შევხედოთ. იდეები გავუშვათ. ეს თან გახსნილი გქონდეს, ხალხს არ შეგვიშლის. host ეს გვინდა. ვიღაც შემოგვიერთა, ხო, სალამი? ანუ ესეთი ჩვეულებრივი ბათანი გვექნება, რაღაც hello-სთან და ბათანი, ეს ბათანი მოდის უშუალოდ შაციანიდან. კი ბატონო. აი, მოდი ამ შემთხვევაში, ხო? ჯერ შევხედოთ, მოდით, აი ზუსტანდი
როგორ მუშაობს და რისი გაკეთება გვჭირდება. ამ შემთხვევაში ეს შემიძლია გავასუფთავო. მოდი ეს რაღაც დავწეროთ ახლა ბატონის არ მინდა. მოდი ამის თავზე ამჯერ ზუსტად რომ გამოვიყენოთ, გვჭირდება რომ რაღაცა story შევქმნით. const მოდი შევქმნი use stores ესე. ამისთვის დაგვჭირდება ახლა create, ანუ თვითონ ზუსტანდიდან მოყვება ჩვენ ფუნქცია create, რომელიც ქმნის ჩვენთვის რაღაცა stores. ხო, შეიძლება გამოვიყენებთ ამას აქვს. თავისი ესე ვთქვათ TypeScript-ის ტიპიზაციის საშუალება, შესაბამისად, აი აქ შეგვიძლია ობიექტი დავწეროთ და მოდი აქ უკვე დავადეფაინდოთ რა გვექნება, ხო? ეს ჯერ მარტივად მიმოვიხილოთ ზუსტად როგორ მუშაობს. მოდი რახან counter-ს ვაკეთებთ. count იყოს, რომელიც იქნება number-ი. მოდი იყოს ორი ფუნქცია დაგვჭირდება იდეაში. inc იყოს increment-ისთვის. ამ შემთხვევაში ამას void დავაბრუნებ და ასევე იყოს dec და ესეც იყოს შემთხვევაში void. არაფერს არ დაგვაქვს. აი, ეს რაც შეეხება თვითონ ტიპიზაციას და აქ ტიპებში თქვენ იმაში წერთ create-ის ტიპებს. კი ბატონო, ანუ create-ისთვის generic-ი შევქმნით და ანუ ამ generic-ის თვითონ რაც მოიცავს ზუსტად story მან ჩავწერთ. ანუ ცალკე აღარ დავუწევთ. ხო, ეხა უბრალოდ რომ განვიხილოთ, რომ ძალიან მოკლედ შევხედოთ, ხო, რაღაც თავიდან რომ გავირთოთ პატარაზე, ესე პირდაპირ ან ცალკე არ გავუკეთებ. პროექტში უკვე ცალკე გავაკეთებ რა. კაი. აქ დაგვჭირდება ესე იგი ჩვენ ესეთი რაღაცა და აქ გვაქვს ჩვენ callback function-ი, სადაც გადავწყვით sets, ხო, setters და შესაბამისად, როგორც აღნიშნე, ეს არის function-ი და აქ გვაქვს ობიექტი. და ამ ობიექტში ახლა ჩვეულებრივად, ხო, აი TypeScript უკვე errors გვაძლევს, რომ გქონდეს count-ი, increment-ი, decrement-ი. შესაბამისად, მოდი ახლა count-ი დავადეფაინდოთ. what, რა თქმა უნდა, ასევე increment function-ი გავაკეთოთ, მოდით. ეს იქნება ეს function-ი, სადაც გამოვიყენებ sets, ანუ დავსვიტავ. ამასაც ჩაეწოდება callback function-ი უკვე, აქ ექნება state-ი და იდეაში states ახლა ჩვეულებრივად გამოვიყენებთ, ხო, რომ count-ი მაგალითად ამ შემთხვევაში state count-ი გავზარდოთ ერთით. ზუსტად ანალოგიურს გავაკეთებ აქ. რო არ ვიჩქაროთ, locals-ერთან decrement-ი დაგვჭირდება. ხო, აი აქ TypeScript server-ს უკვე გაქრა. აქაც ჩვეულებრივად function-ი, გამოვიყენებთ ჩვენ setters, setters-ში გვექნება ჩვენ callback function-ი. თავის პარამეტრი state-ით და აქ უკვე შეგვიძლია ისევ ჩვენი count და მოდი state. count-ი ამ შემთხვევაში შევამცირებ ერთით. ხო, იდეაში ჩვენ აი ამ store-ში ახლა დავადეფაინდეთ სვალი count-ი, ფუნქცია increment-ი და decrement-ი. შესაბამისად, ეს შეგვიძლია უკვე app-ში გამოვიყენოთ. დაუნახება ხდება შემდეგნაირად, შეგვიძლია გავწეროთ სვალი const story udris use stores. ესე. შემიძლია აქ გვექნება უკვე ჩვენი story. დავახოვოთ ნახავთ, რომ story count increment-ი ტიპის და აქ მოდი ახლა პატარა სტილები გავუწეროთ, div იყოს, მოდი class name იქონდეს. Lexi იყოს, მოდი მარტივად gap იქონდეს 4 items center, justify center, roll to go centrot და h screen ცოტათი. Nice. და აი აქ უკვე მოდი გამოვიძახოთ მე თვითონ buttons, ხო, ან button-ი უნდა მოდიოდეს components UI button-იდან, ანუ ჩვენი შატსიანის buttons ვიყენებთ ამ შემთხვევაში. შემოვაიმპორტოთ. ორი ბატონი დაგვჭირდება, ერთი იქნება პლუსი, მეორე იქნება მინუსი
და ამათ შორის დავადეფაინდოთ ჩვენი count. ეს count კომპონენტი სადაც უკვე დავითვლით ჩვენ counts. ამ შემთხვევაში მოდი ჯერ on count-ზე error-ი იმიტომ გვაქვს, რომ count თვითონ როგორც კომპონენტი არ გვაქვს. შესაბამისად, მოდი ახლა აქ ჯერ on clicks დავწერე. და on click-ში მიქნება მე რა, ხო? ჩვეულებრივად store links გამოვიძახებთ ესე. აქაც სადაც on click მიქნება და გამოვიძახებთ store decrement. შესაბამისად, ეხლა ჩვენ გსურს რა, რომ შევქმნათ dash count-ი და ეს შეგვიძლია ცალ კომპონენტი გავაკეთოთ, შეგვიძლია აქვე დავწეროთ. აი, როცა folder-ი source-ში გავაკეთოთ, მოდი file-ი დავიქვათ count tsx-ი და მოდი აქ იყოს function count-ი. აქაც ხო, ანუ ჩვეულებრივად const. არა, იდეაში ნახეთ, ეს რახან ახლა ცალკე არა გვაქვს. პირდაპირ აქვე დავადეფაინდებ რა. რომელიც ზედმეტი აღარ არის. პროექტში ცალკე გავიტანთ. და ამ კამუში მექნება ახლა მე ანალოგიურად const stores გამოვიძახებ. use story. ხო, ასე. აქ სადავაუწყდეს და კომპონენტი დავადეფაინდოთ. ახლა დავარითარნოთ მაგალითად featured კომპონენტი და აქ პირდაპირ შეგვიძლია რომ story და story შიგნით უკვე გვაქვს აი count-ი. ეს რაღაც გავაკეთოთ, მოდი შევხედოთ browsers. ამ შემთხვევაში მივახლოვებ ცოტას, ხო? და ვქნახავთ რომ ჩვეულებრივად ჩვენი ზუსტამდით ქმნით counters, შესაბამისად ჩვენი state-ი, count-ი რაც გვაქვს და ფუნქციებიც ასევე დავდეფაინდებული უშუალოდ ჩვენ ზუსტანდის store-ში. ჩვეულებრივად ვიყავით. ეს აი, აქ წამოვიდეთ ახლა იდეაში, რაც დავწერეთ ეს პირდაპირ გავასუფთავოთ, ხო? და შეგვიძლია ეში action f-ი გავუშვათ ჩვეულებრივად, დავადეფაინდოთ და აქ მოდი return-ად გვქონდეს tibby hello world. ეს და აქ export default-ი გავუშვათ. ეს კი ბატონო, ხო, სხვა აქ არაფერი, იდეაში ეს count-ი იყო, ესეც დავუშვათ. ესეც არ დაგჭირდება, ხო? დავუბრუნდით იდეაში ისევ ჩვეულებრივად რა მომენტშიც ვიყავით. აი, ამ შემთხვევაში ახლა მეგობრებო, პირველი, ხო? დაგჭირდება რომ როგორც Redux-ი გამოგვიყენებია კონტექსტი API-ც ავარაუდოთ და თუ არც გამოგვიყენებია, მოდი ესეთ შესავალს გავაკეთებ, რომ ჩვენ გვაქვს ზუსტანში story, ხო? ეს story რო წარმოვიდგინოთ არის რაღაც საცავივით, სადაც ამ საცავში ვინახავთ იქნება ეს ჩვენი state-ი, ან შეიძლება იყოს მაგალითად ფუნქციონალი. შესაბამისად, ჩვენი აპლიკაციის ნებისმიერ ადგილზე, როდესაც გსურს, რომ ეს ფუნქციონალი და ცვლადები გამოვიყენოთ, უბრალოდ მივალთ ამ რაღაცა საცავთან, მივაკითხავთ, ხო, ჩვეულებრივ API-ს ამბავი. გამოვართმევთ ამ საცავს და უკვე დავარენდერებთ ჩვენთან რაც დაგჭირდება იმას. კი ბატონო.
მოდი პირველი, რასაც გავაკეთებ, ეს არის ჩვეულებრივად, ხო? ანუ აქ მოდი შევქმნი ხა მე. Get files, lib file-ში და მოდი mock data-ს დავარქმევ, mock data ds-ი და იდეაში რაც ჩავაგდე მაგას წამოვიღებ ახლა მე ეს ანალოგიურად რო წამოვიღოთ ეს ჩვენი data ესე ჩვეულებრივად გვექნება რაღაც mock data, ხო? რომ რაღაცნაირად პატარა e-commerce-ში გავაკეთოთ და მე ამ e-commerce გავუკეთოთ რაღაც კარდი და გავუკეთოთ მაგალითად რაღაც user-ის გავუკეთოთ, რომ მაგალითად ამ user-მა შეინახოს ან თავის ადრესი ან რაღაცა მსგავსი, ესე რომ წარმოვიდგინოთ. კაი. ამ შემთხვევაში მოდი თავიდან დავიწყოთ და შევქმნათ user-ი, ხო? ანუ წარმოვიდგინოთ, რომ ყავს user. ამ შემთხვევაში მე შევქმნი ახლა აი აქ source დირექტორიაში შევქმნი types-ის folders, ხო? და ამ type-ში მოდი ჯერ შევქმნათ user types. მოდი ეს. და მოდი ახლა წარმოვიდგინოთ თელთაც როგორი user-ი შეიძლება რომ ყავს. ამ შემთხვევაში მე დავექსპორტებ ტიპი ექნება user state-ი დავარქვათ ესე და აქ გავწეროთ ახლა ჩვენი user-ისთვის რაც დავჭირდება. პირველი გვექნება user name-ი, მოდი იყოს string-ი. მოდი ასევე გქონდეს full name-იც, რომელიც იქნება string-ი. და მოდი იყოს age-ი, ეს გავუშვათ როგორც number-ი და მოდი იყოს ისევ add address-ი, address-იც იყოს string-ი. ანუ ეს იქნება ჩვენი user-ის state-ი უშუალოდ ზუსტენდის გაცავში და შესაბამისად ამისთვის გავწერეთ წინასწარ ტიპები, რომელსაც შემდგომ სადაც დაგვჭირდება შევაიმპორტოთ. ასევე დაგვჭირდება რა? დაგვჭირდება ფუნქციონალიც, ხო? შესაბამისად შეგვიძლია მაგალითად user actions-ი დავადეფაინდოთ. ამ user action-ში იყოს მოდი set address-ი და set address-ი იქნება რომ user-ს საშუალება მიცეთ რომ ადრესი დააპდეითოს რა. მაგალითად საცურს რომ ეს შეკვეთა მიიღოს. ამ შემთხვევაში ადრესი ჩაეწოდება პარამეტრად და იქნება string-ის და იქნება void. ჩვეულებრივად ეს იქნება სასტარტო ეტაპზე მე შეგვიძლია რაღაცა როგორ რაღაც გავაკეთოთ, იცით, რაღაც fake fetch-ი გავაკეთოთ, რომ ვითომ user-ი დარეგისტრირდა რაღაც მსგავსი, მაგრამ ამ შემთხვევაში თავიდან ერთი action-ი გქონდეს, რომელიც adress გააკონტროლებს ესე. კი ბატონო, ეს რაც შეეხება type-ში. რამე გაუგებარი ხო არ არის, მე მგონი ეს ჯერჯერობით ყველასთვის ნაცნობი ამბავია. აი, ეს აქ რაც გავაკეთეთ. ეს type-ს რაც შეეხება. ასევე ხა, მოდი source-ში მე შევქმნი კიდე ერთ folders და დავარქმევ stores. Store-ი არის რომ წარმოვიდგინოთ უკვე აი ეს რაღაც საცავი, ხო? რომ წარმოვიდგინოთ რაღაცა საცავი. და ამ შემთხვევაში ხა მე store-ში კონკრეტულად დამჭირდება slice-ის გაკეთება. Slice-ის გაკეთება რატომ? ზუსტენდის დოკუმენტაციიდან გამომდინარე, ზუსტად პირდაპირ გვირჩევს, რომ სიტყვაზე თუ ყავს user-ი და მაგალითად გვაქვს რაღაცა shopping cart-იც, ამ ორივე სჭირდება ეხლა რაღაცა state-ები, ხო? აი ესე რომ ვიფიქროთ ეხლა პრობლემას რომ შევხედოთ რა. შესაბამისად, user-ისთვის რაღაცა ერთი გლობალური state-ი მჭირდება, მაგრამ cart-ისთვის, სადაც მაგალითად ფასებს დავითვლი თუ პროდუქტებს ჩავყრი, მაგისთვის ცალკე რაღაცა დამჭირდება. შესაბამისად, ამ ყურის გაერთიანება მე არ მაწყობს, შესაბამისად, user-ისთვის ცალკე რაღაც slice-ი უნდა შევქმნა, cart-ისთვის ცალკე რაღაც slice-ი უნდა შევქმნა და მე ეს ორივე slice-ი სადღაც უნდა გავაერთიანო, რომ შემდგომ ანუ stores
ხო, ანუ ამ რაღაც საცავს შესაძლებლობა გქონდეს, რომ ვებსაიტი რომ მიაკითხავს, დაუბრუნოს მისთვის სასულარი ცვლადი. ოკეი. და აქ ამიტომ მოდი შევქმნათ ახლა ჩვენ user slice დავარქვათ ds. ეს. user slice ds. შესაბამისად, აქ შეგვიძლია პირდაპირ შევქმნათ ახლა ჩვენი slice export, ხო, ანუ ეს დავექსპორტავთ const. და ამ შემთხვევაში დავარქვენ create user slice, ესეთი სახელი მივცეთ. რომლის ტიპიც იქნება state creator. State creator-ი, ხო, ეს ტიპი მოდის უშუალოდ ზუსტად. აი ესეთი რაღაცა გვექნება. შესაბამისად, ეხლა აქ დაგვჭირდება ისევ ანალოგიურად ჩვენი generic-ი, აი ესე. ამ generic-ის შემდგომ ჩვეულებრივად შეგვიძლია რომ უკვე დავსეტოთ და დავწეროთ ფუნქციონალი. მოდი ახლა ვიფიქროთ ამ generic-ისთვის რა დაგვჭირდება. აი ამ კონკრეტულ generic-ისთვის დაგვჭირდება ჩვენ 4 პარამეტრი. აი თოკო მაგალითად შენ თუ შემახსენებ რა 4 პარამეტრზე მაქვს საუბარი. თან რო ჩავრთოთ რაღაცნაირად რა, რომ რაღაც მარტო არ. როგორ გამიმეორო კითხვა. ანუ აი ნახე, ანუ state creator-ი გვაქვს, ხო? ანუ ზუსტანში გვაქვს state creator-ი. ხო, ანუ ეს 4 პარამეტრს ელოდება. შენი აზრით რა პარამეტრებზე არის საუბარი? ის ტიპებში რას გვაქვს? ტიპებში რაც გვაქვს? ხო, ну ერთი იქნება user slice, ხო? რა ქვია? ხო. ხო. user types, ესეთი რაღაცა გვაქვს. აი ამათ ხელდება. კი ბატონო. ამას ელოდება, ხო ახლა? ეს რომ ცალ-ცალკე ჩამოვუდგეთ არ გამოვა, შესაბამისად ამისთვის ჩვენ უნდა შევქმნათ type intersection type, ხო? user slice. შესაბამისად ეს იქნება როგორც user state-ი, ასევე იქნება user actions. ესეთი რაღაცა გვექნება, ხო? შესაბამისად user slice იქნება ეს. ეს თუ არ მექნება და არსებს თუ არ მექნება, user slice-ი გამირტყავს errors და შესაბამისად ძალიან კაი კონტროლი იქნება ჩემთვისაც. ოკეი, ეს მომენტი გასაგებია, ხო? შესაბამისად აქ ჩაეწოდება ეს ჩვენი user slice-ი. ჯერ მოდი user slice ჩავაცვლი, მაგრამ მე უშუალოდ story-ს type-ით შევცვლი. ამ შემთხვევაში გვექნება ერთი array, გვექნება მეორე ცალი array და ასევე გვექნება ისევ user slice. აი ესეთი რაღაცა გვექნება. კაი, ну, ცარიელ array-ებს მოდი ჯერ არ შევეხები, ну, რა რასაკეთებს? user slice-ი ჩვეულებრივად რა user slice-იც გვაქვს, ეგრევე user slice-ი ესე წარმოვიდგინოთ მოგვაქვს. ეხლა ჩვენ აქ დაგვჭირდება, ანუ თვითონ ზუსტენს გააჩნია თავის middleware-ი, ესე რომ წარმოვიდგინოთ, რომელსაც ქვია imeri. შესაბამისად აქ npm install imeri და გავუშვათ ეს. ჩვენი package-ი დავაინსტალიროთ, რაც ქვია imeri. ეხლა რაში გვჭირდება ეს middleware, ხო? ანუ ჩვენ middleware-ია, რომელიც ამ ჩვენ საცავს უფრო მეტად იცავს და ჩვენთვისაც ხო, ანუ უფრო clean-ს ხდის ყველაფერს და ამ შემთხვევაში, აი კონკრეტულად ამ მეორე array-ში ჩვენ დაგვჭირდება კიდევ ერთი array და აი აქ უკვე string-ში გვექნება ზუსტად imeri და აქ გვექნება ასევე name. აი ესეთი რაღაცა გვექნება ამ კონკრეტულ შემთხვევაში. კი ბატონო. მოდი ახლა ამასაც მივხვდეთ და იდეაში ესეც უნდა მოგჩვენდეს ეს რაღაც. აქ ვწერთ ანალოგიურად, რაც წინა მაგალითში გავიარეთ. აქ ჩვენ გვექნება ესე იგი სეთი.
ესეთი არის function-ი და აქ უკვე შეგვიძლია ახლა გავწეროთ ჩვენი აქ error-ს გვირთყავს. გვჭირდა username, full-name, age და address. ეს ამასაც დავწეროთ, რომ address-ი მოდი თავიდან იყოს ცარიელი string-ი. age მოდი იყოს 0, იმიტომ რომ number-ი გვაქვს, ასევე იყოს full name-ი, ცარიელი string-ი, აი suggestions-ს გვაძლევს დიალურად, და username გვაქვს. კი ბატონო. და ასევე გვაქვს ჩვენი ფუნქციონალიც, ხო? set address. ეს. ამ set address-ში ახლა შეგვიძლია ეს ჩვენი seteri გამოვიყენოთ იდეალურად. შეიძლება გვექნება address პარამეტრი, სადაც გამოვიყენებთ უკვე ჩვენ დავსეტავთ, წარმოვიდგინოთ. ამ sets გადაეცემა callback ფუნქცია, ეს დავიმახსოვროთ, state-ი და ამ state-ით ახლა მოვახდენთ ჩვენ მანიპულაციას. address-ი გვრის ჩვენ ერთ-ერთ address. რაც გვექნება, რა მაგას გვაქვს. აი, აქ გვაქვს რაღაცა error-ი, k. ინტერესო რა გვაქვს ეს error-ი. თქვენთანაც ესეთ error-ი უნდა იყოს, ხო? იმერი მოიჭირო. სამოვიყენოთ. შემაიჭ stay. Okay, აი ზუსტად ამას გულისხმობდი, რომ ბაგებიც გვიქნებოდა. ისეთ type. აი. მოდი ნუ ამ შემთხვევაში ეს error-ი ესეთ ავტოვოთ, იქიდან გამომდინარე, რომ ეჭვი მაქვს, აი, აქედან მომდინარეობს ეს ჩვენი error-ი. ამ შემთხვევაში მოდი ახლა ჩვენი store-ისთვისაც, ხო, შევქმნათ ტიპი. გვექნება აქ ჩვენი store TS-ი და ამ store TS-ში ახლა რა გვექნება? ხო, ანუ აქ დაგვჭირდება უბრალოდ ტიპის დაწერა. მოდი შემოვაიმპორტებ მე ჩემ user slice user types-იდან control export types გავუწეროთ story bris ამ შემთხვევაში user slice. ეს რაღაცა გავაკეთე. უხავში მოდი ახლა მე აი store შემოვიდა, აბა ამის პარაკოვი. Okay, that's already work. Take user slice. Okay. კი ბატონო. თქვენთანაც არის ხო ეს error-ი? კი, ზუსტად იგივე error-ი მაქვს. ერთი მაინტერესებს, ზუსტად იმერი რო გვეწერა, ეგ სად არის გამოჩნდა? იმერი? იმერი არ გვეწერა, ნახე, აი. Never. აი გვაქვს ჩვენი stand-ი. slash იმერი და მე never. იმერი გვაქვს never. ანუ ამ შემთხვევაშიც error-ს გვირთყავს. იმაქ იგი რო მიდამოკიდა. ხო, ამიტომ წავშალეთ ჯერჯერობით ეს ჩვენი იმერი. აი, ამ შემთხვევაში რაღაცა error-ი გვაქვს. control ფუნქცია. ჩაწოდებული. აი, მოდი ეს error-ი ესე დავტოვოთ და ამას მერე დავუბრუნდეთ. ხო, ანუ ამ შემთხვევაში ამ error-ს თუ არ ჩავთვლით, ანუ ჩვეულებრივად ამ ჩვენი create user slice-ი შევქმნით. ხო, ანუ აქ
TypeScript რაღაცას გვანიშნებს და მოდი ახლა ამას ხო ანუ ვარ ჩაუღრმავდეთ ჯერჯერობით. მოდი გავაკეთოთ ახლა ჩვენ ან პროდუქტებისთვისაც ჩვენი slice, ასე რომ. აქაც მე ვექნება ახლა cart types, ხო? Cart types. ესე, ეს გავაკეთოთ. და cart type-შიც მოდი ახლა ანუ გავწეროთ ჩვენი ტიპები. ამ შემთხვევაში export type ჩვენ ვქნება cart state-ი, ხო? იმიტომ რომ ანუ state-ი გვჭირდება. Okay. გვექნება product-ი ამის შიგნით და ამისთვის იქნება სპეციალური ტიპი, ასე რომ წავიღეთ product-ი. product array დაგვჭირდება. ნუ ამ product array-ისთვის თალკი დაგვჭირდება, მაშინ ჩვენ ტიპის გაკეთება კიდე პლუს. product TS-ი დავარქვათ და ეხლა ამ product TS-ში უშუალოდ დავადეფაინდოთ ჩვენი პროდუქტი. Export, ამ შემთხვევაში შემიძლია interface-იც გამოვიყენო, product-ი და ამ products გააჩნია ესე რა გააჩნია ეხლა საწავიდა ჩვენი folder, update, ID, price და title. და სამშობლო გვექნება ID, რომელიც არის number-ი, გვაქვს title-ი, რომელიც არის string-ი და ასევე price-ი, რომელიც არის number-ი. და გადავიდეთ ჩვენ cart type-ში და ეს შეგვიძლია რომ შემოვაიმპორტოთ ეს. ანუ ესეთი რაღაცა გვექნება. ჩვენი პროდუქტები გამოიყურება ესე, მაგრამ ანუ აქ გასათვალისწინებელია რა, რომ ერთი ეს იქნება, მაგრამ ასევე ჩვენ დაგვჭირდება რა. ასევე ჩვენ დაგვჭირდება quantity-ც, ხო? შესაბამისად ეს შემიძლია წავუშალო და ესეთი რაღაც დავწერო, რომ აქ მექნება quantity-ც, qti quantity შემოყრებით რომ დავწეროთ, აქ გვექნება number-ი და ეს შეგვიძლია ახლა ჩვენ ჩავსვათ ფილებში და აი ამის ერე, ხო? ანუ product-ი თვითონ რაც გვაქვს და ასევე ანუ ყველა პროდუქტს, თითოეულ პროდუქტს, ხო, აი ამას გააჩნია თავის quantity-ც, ხო? და შესაბამისად quantity-ც აქვს მიმატება. ასევე შეგვიძლია ეხლა ეს თალკიც გავიტანოთ. შევქმნათ cart product-ი დავარქვათ. ამ შემთხვევაში მე მექნება პირველად დავაიმპორტებ products. Product types და export type შევქმნათ cart product-ი და აქ მექნება ანუ ანალოგიური რა, product თვითონ პროდუქტის ტიპი და ამას პლუს qti დავარქვით, რომელიც არის number. და შესაბამისად შემიძლია უკვე მე ახლა გადავიდე cart type-ში ამის მაგივრად პირდაპირ გამოვიყენო cart product-ი დავარქვით და ეს შეგვიძლია რომ წავშალოთ. ესეთი ტიპი გვექნება ანუ უშუალოდ cart state-ისთვის. კაი, ეს მომენტი გასაგებია, ხო? ესეთ ზოგიერთი უნდა იყოს. და აქ გვექნება ახლა ჩვენ რამოდენიმე ფუნქცია. და მოდი დავფიქრდეთ ახლა რა ფუნქციები შეიძლება რომ გვქონდეს. cart actions-ი იყოს, მოდი დავარქვათ cart actions-ი. აი, პირველი რაც მახსენე, add product-ი გვექნება, ხო? ანუ შევუდგოთ დაემატოს პროდუქტი, ის იყო ჩვენი პროდუქტების, ანუ
ქართის ერიაში. შემოშეთ მექნება product-ი, რომლის type-იც იქნება product-ი, რაც უკვე შექმნილი გვაქვს და ეს იქნება მოიდი, არაფერს არ დაგვიბრუნებს, ერთი ეს გვექნება, ასევე გვექნება წაშლაც, remove product-ი და remove product-ის შემთხვევაში product ID გვექნება, ანუ ID-თ უნდა ვიპოვოთ, ეს ID იქნება number-ი და ესეც იქნება void. ეს. ასევე გვექნება increment-ი i-os მოდი ესე. ამ შემთხვევაში ჩავსვით product ID-ს, ეს იქნება number-ი, product ID-თ ვიპოვოთ და ესეც იქნება void. არაფერს არ დაგვიბრუნებს. თუ იქ გვაქვს decrement quantity-ც გვინდა product ID იქნება ახაც product ID, რომელიც არის number-ი, ეს დაგვიბრუნებს void-ს. ანუ პროდუქტის დამატება გვაქვს, წაშლაც გვაქვს, პროდუქტის, ანუ რაოდენობის გაზრდაც გვაქვს, დაკლებაც გვაქვს. ასევე მოდი დაგვჭირდება ჩვენ, ანუ მაგალითად პროდუქტი, ან ხო, single პროდუქტი მივიღოთ, მოდი get product by ID, ესეთი ფუნქციაც გვქონდეს, გამოგვედგეს product ID ჩაეწოდება ამასაც, რა თქმა უნდა, რომელიც number-ი არის, ესეც void-ი არის. კიდე ჩვენ ვთქვით რა, რომ არტაში უნდა გქონდეს დაჯამების ფუნქციონალი, ესე რომ ხო, set totally შეგვიძლია დავარქვათ. ამ შემთხვევაში გვექნება totally, რომელიც არის number-ი, ესეც გვიბრუნებს void-ს. და ასევე, უნდა reset-იც ჩავუმატოთ. reset იქნება ჩვეულებრივი void function-ი. ისეთი არაფერი. სწორედ void-ი. ეს. კი ბატონო. ამ ქართის action-ებში ხო არ ჩამორჩით ვინმე? მაინტერესებს? მე არა. ოკეი, ანუ ჩვეულებრივად გავწერეთ, ხო? სხვაებთან რა ხდება? მე გიყურებთ მარტო. ოკეი, მაია. კი ბატონო. კარგი, და ამ შემთხვევაში ახლა შეგვიძლია გავაკეთოთ რა? export IP მოსმოდი cart slice-ი, რომელიც უდრის რას? cart state-ის და cart action-ის ტიპს. ეს ხო, ანუ ეს cart slice-ი გვექნება, რომელიც უკვე დაგვეხმარება, რომ ჩვენ შევქმნათ ჩვენი store-ში ჩვენი slice. ახლა შეგვიძლია წამოვიდეთ და ჩვენი slice-ი შევქმნათ, ანუ user იარა და cart slice ts. cart slice ts-ში ვართ და ახლა შეგვიძლია დავადეფაინდოთ რა? ჩვენი cart slice, ხო? ამ შემთხვევაში ახლა ცოტა გრძელი ფუნქციონალი გველოდება. მოდი პირველ რიგში const initial states გავაკეთებ. მოდი ეს cart state-ის ტიპი და initial state-ში ახლა რა გვექნება? გვექნება products, რომელიც არის ცარიელი array თავიდან და გვექნება totally, რომელიც არის 0. ეს ხო? აქეთ შეება რაღაცები. ხო, აქ. totally გვიწერია. totally იყოს 0. ერორი გვაქვს ახლა. იქაც რაღაცას გაფსი გვექნება ერორი, რომელიც გამოგვეპარა. კი ბატონო.
და ახლა მოდი შევქმნათ ჩვენი slice. ამ შემთხვევაში გვიქნება რა? Const export const-ი create cart slice-ი იქნება ანალოგიურად ხო, ანუ state creator-ი substance-ის ესე ვთქვათ ტიპი, აქ გვექნება generic-ი და შესაბამისად generic-ის შემდგომ შეგვიძლია უკვე set-ი გამოვიყენოთ და ამ set-ში ჩავწეროთ ჩვენთვის სასურველი ფუნქციონალი, სადაც ნუ initial state ჩავსფრედავ და აქ უკვე დავწერთ ფუნქციონალს. მოდი ჯერ მივხედოთ generics. ამ შემთხვევაში გვექნება ჩვენი story. პირველი გვექნება ორი ცარიელი array და გვექნება ჩვენი cart slice. შესაბამისად, ანუ cart slice-ი ხო ამ generic-ის გაწერის შემდგომ უკვე ის გაგვიწითლა, იმიტომ რომ გვეუბნება, რომ ოკეი, ფუნქციონალი გვაკლია. კაი, ამ შემთხვევაში ახლა დავწეროთ ჩვენთვის ფუნქციონალი. მოდი პირველი რა იქნება ჩვენს ფუნქციონალში ახლა? ეს აქტიური რაღაცა გავხსნილი. ეს წარკვიდა და ჩვენი ტიპები არის cart pet products. Products-ი ჯერ ეს მოვიშოროთ რაც სუპერშია. ჩვენი increment function-ი, ხო? ეხლა როგორ შეიძლება რომ increment-ი დავადეფაინოთ. ის ვიცით რომ product ID-ს ველოდებით და ამ product ID-ით ეხლა უნდა მოვახდინოთ რომ გავზარდოთ ჩვენი მაგალითად პროდუქტები ამ cart array-ში. გამოვიყენოთ ჩვენი set-ი, აქ ვიქნება state-ი და ამ state-ში უკვე ექნება რა. აბა ვინმე ხო ვერ მეთქვის. პირველი უნდა დავადეფაინოთ, ხო, ანუ მაქვს თუ არა, ესე იგი მე ეს პროდუქტი, ხო, უკვე cart-ში. ჯერ მაგას უნდა შევხედოთ. ამიტომ მოდი const found products დავადეფაინდებ ეს. ამ შემთხვევაში state-ით და ამ შემთხვევაში აიგე suggestions პარლევს state-ი. აქ ამას ატომაცლებს. ოკეი, აქ რაღაცა რა პრობლემა გვაქვს ახლა? იმდენად მივიჩვირე იმას იმ ედიტორში წერას, რომ ახლა აქ შეიძლება რაღაცა სინტაქსური ერორი იყოს ვითომ? ეს თრალს გავაკეთეთ. ნება გამოვიყენოთ ჩვენი იმერი. მოდი რას ვიზავიცი, სანამ ამას ეს დავფიქსო, ხო, აქ ჩვენი, ხო, აქ იდეაში. ახლა თან ეს ტიპი შევქმნით. ხო, აქ იდეაში story ხა. აი ამიტომ ქონდა ეგ. Cart slice-ი ქვია.
აქ წესით ახლა suggestion-ები უნდა მოვიცეს ჯიბარმა. მაგრამ მოდი სანამ suggestion-ებზე გადავალთ, მოდი ამ store-საც დავადეფაინდებთ ახლა ჩვენ. და ამ bugs ვერ მიუბრუნდებით. აქ მოდი შევქმნით ახლა ჩვენი store. ესე ხო ანუ ერთი story გვაქვს აქ, ანუ ტიპი გავწერეთ და მეორე story გვაქვს ახლა უშუალოდ რომ შევქმნათ story ზუსტების რა. ტიპი არამედ უშუალოდ story. შემთხვევაში როგორც პირველ მაგალითში გავაკეთებ, ხო, ანუ const use story გამოვიყენებთ ჩვენ creates, რომელიც მოდის ზუსტებიდან. და ამ შემთხვევაში ახლა მე generic იქნება თვითონ უშუალოდ stories, ხო? stories ტიპი გვაქვს გაწერილი. და ახლა მოხდება ამ ფუნქციის გამოძახვა. explicit call. ამ შემთხვევაში image გამოვიყენებ და image უნდა წამოვიდეს აი ზუსტად middleware image-დან. ამ image ჩაეწოდება ჩავსპრედოთ A, ჩასპრედელი A ნიშნავს რას, ხო, ანუ ყველა მეთოდი რაც გვაქვს, იქნება ეს getter-ი, იქნება ეს setter API, ამ ყველაფერს ჩავსპრედავთ. და აქ უკვე გვექნება რა? ჩასპრედილი create slicing, create user slicing, create user slicing, აი ესე, და ამას გადავაწოდოთ ეს ჩვენი A და ასევე უნდა გქონდეს create cart slice და ამასაც შევწოდოთ ჩვენი შესაძლებელი. ებათ. ამით ეხლა ჩვენ შევქმნით ჩვენი storage-ი, მაგრამ უშუალოდ ეხლა create user slice-ი და create cart slice-ი გვაქვს ძალიან ცუდი პრობლემები. იდეაში ვისაც ავიდა ეს გაიფიქსა? ხო, შემთხვევაში არ გაფიქსულა. მოდი აბა ეხლა გამოვიყენებ მიაჩვენ image. ამ შემთხვევაში image ხო, ანუ ნახე ლევან, ანუ შენ რომ მკითხე image-ზე ბაგი იმიტომ იყო, რომ ზოგადად ანუ image-ში არ გქონდა რა, ანუ ამ middleware-ში ჩასმული არ გქონდა ეს ჩვენი slice-ები და აქედან გამომდინარე იყო ეგ პრობლემა. აბა ნახე გაიფიქსა ხო შენთანაც ლევან? მე ჩავუშვი ცოტა და აი ეს ბოლომზელი არ მძერი. მაგრამ რომელი აბა ეს? ხო, ეს ჯოქნი ხოდა ხედავთ. ხო, აქ რაც ვაკეთებთ არის ანუ stores ვნით, ხო? ჩვეულებრივ stores IP-ით. ამ შემთხვევაში image-ში ვსვავთ, image არის ზუსტად ის middleware-ი. და შესაბამისად აქ გვაქვს უკვე ჩვენთვის ხელმისაწვდომი იქნება ეს setter-ი, getter-ი თუ API. უბრალოდ spread out. აქ მე უკვე ამ callback-ში spread out უკვე ჩვენს მიერ შექმნილ slice-ებს და ვაწვდით აი ამ მეთოდებს, getter-ებს, setter-ებს და ასე შემდეგ. აი, რო დაწერ ლევან მითხარი და შემდეგზე გადავა. დავწერ შეიძლება გადახვიდე. ოკეი. მოდი, დავუბრუნდეთ ჩვენ user slice-ი. რომელიც გაიფიქსა. ანუ აქ ქონდა ჩვენ ბაგი, ხო? კი არა და. ხო. ეს იყო კი. შესაბამისად ან პრობლემაც ეგ იყო ეხლა, მაგიტო აღარ ჩავუბრუნდით. იქ რომ ვიაში არ ქონდა ჩვენ შექმნილი შესაძლებელი ეს ჩვენი story. აი story არ ქონდა შექმნილი. შესაბამისად ამას არ ვაწოდებთ რა. აქ ნახეთ ჩვენ ვიყენებთ sets, ხო? აქ არა. ანუ აქ მოდის იდეაში set-ი, get-ი და API. I am some რაღაცას ვსთორავთ, შესაბამისად წერან არ ვაწვდიდით. აი ამ კონკრეტულ slice-ს წვდომაც არ ქონდა.
აი ამას, slice. სტომ არ ქნა set-ზე და მაგიტო გვირწყავდა errors. ამ ყოველ შემთხვევაში ახლა ჩვეულებრივად slice-ი იდეაში user-ის slice-ი მოვჩით. ეხლა ჩვენი შემდეგი მიზანი არის რა? რომ გავწეროთ ფუნქციონალი უშუალოდ card slice-ისთვის, აი ამისთვის. მოდი ამებს ახლა წავშლი და აქ ეხლა უფრო გაგვიმარტივდება, იმიტომ რომ ჩვენი okay ეს ჩავსვედეთ და მოდი დავიწყოთ ანუ inc quantity ქონა ესე ეს არის რომ increment-ი მოხდეს და ამ შემთხვევაში ახლა შეგვიძლია ჩვეულებრივად გავხსნათ გვაქვს product id პარამეტრად და ეს product id ახლა უნდა გამოვიყენოთ ამ შემთხვევაში sets გამოვიყენებ sets ჩაეწოდება callback-ი აქ აქვს ჩვენი მითითებული state-ი და ჩვენ ვთქვით რომ ეხლა აი აქ ხო ჯერ უნდა ვიპოვოთ ჩვენი პროდუქტი found product მოდი რას უდრის states და ამ შემთხვევაში უკვე მომცა ეს ცუდოვან მთლიანად ყველაფერზე იმიტომ რომ გვაქვს უკვე ცუდოვა ყველანაირ x-ზე ესე ვთქვა და სვლაზე უფრო სწორად და მეთოდზე რაც გაწერილი გვაქვს ამ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება products, ხო? Products-ის area. უშუალოდ. შესაბამისად, area-ზე შეგვიძლია ჩვენ find მეთოდი გამოვიძახოთ. და ამ find მეთოდში ახლა ჩვენ გვექნება product-ი გვექნება და თუ product ID ამ შემთხვევაში უდრის თვითონ product size, რასაც ვაწვდით ამ შემთხვევაში გვექნება found product-ი, ხო? შესაბამისად, აქ შეგვიძლია ახლა დავწეროთ რომ if product found-ი found product-ი უბრალოდ found product-ი გვაქვს ამ შემთხვევაში რა მოხდეს? ამ შემთხვევაში ახალი პროდუქტი კი არ ანუ ერთი და იგივე პროდუქტი კი არ ჩავამატოთ, არამედ found product-ი რაც არის ამის ეს quantity outget და ერთით გავზარდოთ. Okay? რამე კითხვა ხო არა გვაქვს ამ increment ფუნქციასთან დაკავშირებით? შეიძლება დავკეთრე ხა? და მოგწო. ნუ რახან increment-ი გავაკეთოთ, მოდი decrement quantity გავაკეთოთ ახლა. Decrement quantity-შიც product ID გვაქვს. ხო? შესაბამისად აქ გამოვაკეთებ sets, რომელსაც ჩაეწოდება callback-ი, აქ გვაქვს state-ი. და აქ ახლა რას ვაკეთებთ? Decrement-ის შემთხვევაშიც დაახლოებით ანალოგიურ რაღაცას ვაკეთებთ, ხო? მაგრამ ოდნავ განსხვავებულს. და ვინმეს რამე suggestion-ი ხო არა? რა შეიძლება რომ გავაკეთოთ? ისმის ხო ჩემი ხო? კი. Okay, მეთქი ხო არ გავეთიში. აი ამ შემთხვევაში მოდი ჯერ found index. მოდი index-ი ვიპოვოთ ჯერ, ხო ანუ და index-ით გავუწიოთ control. ამ შემთხვევაში მე მაქვს state-ი და ამ state-ზე ჭირდება ის რომ products-ის მონიშნა და ამ შემთხვევაში მოდი find index მეთოდს გამოვიყენებ. შესაბამისად find index-ზე გვაქვს product-ი, თითოეული product-ი, ანუ area-ით გადავუბენს და შესაბამისად product ID თუ უდრის, რაც ჩავაწოდეთ product ID-ს. ხო? ეს გვექნება უშუალოდ found index-ი, ანუ ნაპოვნი ინდექსი. აქ შეგვიძლია რა გავაკეთოთ? If-ი დავწეროთ, ხო, ანუ თუ found index-ი არ უდრის -1, ხო, თუ ვერ ვიპოვეთ და შიგნითაც კიდე შეგვიძლია if-ი დავწეროთ, მაგალითად state ამ შემთხვევაში products-ი და უშუალოდ რა ინდექსიც გვაქვს, ხო, ანუ found index-ი ამის quantity უდრის 1-ს შეგვიძლია რა გავაკეთოთ?
state products ისევ, ხო? State products-ზე გავაკეთოთ splice-ი. Splice გავაკეთოთ უშუალოდ found index-დან ერთამდე ცეთი რაღაც. ეს არის ჩვენი ერთი if-ი. და ამ შემთხვევაში შეგვიძლია else-ის დავუწეროთ. State products-ი found index-ზე. ამ შემთხვევაში quantity-ს დავაკლებთ ჩვეულებრივად, ხო? ესეთი ფუნქციონალი გვექნება კონკრეტულად decrement-ისთვის. აი, ვინმესთვის ხო არ არის გასაგები, აქ ხა რა ფოკუსით ჩავატარე. თუ გასაგებია. დაახლოებით. აი, მოდი გავაგრძელოთ შემოგვიშალოთ ფუნქციონალი და მე კიდე კითხვები თუ გექნებათ, კარგად გავიაროთ. გავიგებარი. შემდეგი იდეაში არის ჩვენთვის et product-ი, product-ი გავაკეთოთ. ამ შემთხვევაში არ product-იც ამეთ products ვაცვლით უშუალოდ. და product ID-ში მოდი გამოვიყენოთ set-ი, აქ გვაქვს ჩვენი state-ი, ეს არის ჩვენი callback-ი და აქ უნდა გავუწეროთ ახლა ფუნქციონალი. ამ შემთხვევაში შეგვიძლია, ხო, იდეაში, როდესაც et products გამოვიძახებთ state products-ის array-ში, ავგეთ და ჩავფუშოთ. რა უნდა ჩავფუშოთ ახლა? და ჩავფუშოთ პირველ რიგში, ჩავნესოთ კონკრეტული products-ი, რაც გვაქვს. როგორც ვარ, კონკრეტული პროდუქტი რაც გვაქვს, ხო? ეს პროდუქტი. Quantity-ით 1, ხო? ანუ 1 არ ფუშავთ, მაგრამ თუ ფუშავთ, იმას ხო თავის რაღაც quantity აქვს და შესაბამისად ეს quantity-ც არ უნდა დაგვაუწყდეს. ეს რაც შეეხება et products. ეს მაგრამ ეს დავკიცავ. სტოლამასაც იყოს. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცა API-ის ვწერთ. ხო? რასაც გამოვიყენებთ, თუმცა ლოკალურად გამოვიყენებთ ამ ყველაფერს. Okay. ეხლა მოდი remove product-ი გავაკეთოთ. Remove product შემთხვევაში ჩვენ ვიზრდით product ID-ით. ვიქნება set-ი. State-ი. გავუშვათ ახლა ფუნქციონალი. Remove-ის შემთხვევაში დაგვჭირდება რა, ანუ ჩვენ გადავფილტროთ და რომელიმე თუ არ უდრის, ხო, ანუ მე გამოვაკლოთ filter მეთოდის გამოყენებით. ამ შემთხვევაში გვექნება მაშინ state products უდრის state products dot filter ამ შემთხვევაში თუ კონკრეტული product-ი ხო? To product ID არ უდრის product ID-ს. ამ შემთხვევაში, ანუ state products-ი შეიცვლება, ხო? და უკეთებთ მარტივ ფილტრაციას ძალიან. product ID-ს გამოყენებით. ეს ხო არ არის გაუგებარი. მგონი ეს არ უნდა იყოს ეს გაუგებარი. ასევე ჩვენ გვაქვს get product by ID. აქაც product ID გვაქვს ჩაწოდებული. და ამ შემთხვევაში რა შეგვიძლია რომ გავწეროთ ახლა ჩვენ. ამ შემთხვევაში ახლა set-ი, ანუ set-ი არის, ხო, ანუ რაღაცას რო ვცვლით. ამ შემთხვევაში გვჭირდება რომ მარტო get-ი გავაკეთოთ. შესაბამისად გამოვიყენებთ ამ getters. Getter. ჩავწოდოთ ჩვენ get-ი. და რა, ანუ ჩანასტერი გვაქვს, პრობლემა არ გვაქვს. შესაბამისად შემიძლია რომ გამოვიყენო უკვე get-ი. Get-ი. ამ get-ში, ну, ანალოგიური რაღაც ხდება. ესეთი, ჩვეულებრივად შეგვიძლია product-ი. ამ შემთხვევაში ვიპოვოთ find-ი. გვექნება single product-ი, ხო, find-იც. დავუშვათ product ID to უდრის product ID-ს. ეს რაღაცა გვექნება, ხო? ეს რაღაცა
ერორები გვაქვს საკმაო, მაგრამ ანუ ეს TypeScript-ის ერორებია. წესით. რა დაგვრჩა? დაგვრჩა increment code, decrement add remove get-ი, დაგვრჩა total-ის დათვლის ამბავი და დაგვრჩა რომ დავარესეტოთ ყველაფერი. Okay? Set total function-ი. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენ დავსეტოთ, ხო? ჩავაწოდოთ აქ state-ი. Total-ის შემთხვევაში რა დაგჭირდება, რომ თვითონ state total-ი იყოს total-ის. Total-ებში მაგ რამე არა ვარ თუ რა. ხო. ხო. აქ ჯერ ხო ჩვენ გვჭირდება total-ი მივიღოთ. და ამ total-ზე გავაკეთოთ მერე უკვე ჩვენი set-ი, ხო? იქნება ჩვენი state-ი. და აქ უკვე დავეთქვი ჩვენ state. total-ი იყოს total-ის ტოლი. და ასევე ხო, ნუ reset-ი ყველაზე მარტივი, ეში, reset function-ი. ამ შემთხვევაში მოგშორდა ეს ჩვენი ერორები, total-ში რაღაც პრობლემა გვაქვს. ამ შემთხვევაში არაფერს აღარ ვაწვდით, forward set-ს ვიღებთ. და ესეთი გვაქვს callback-ი initial state-ზე დავუყოთ. აი, აქ რა პრობლემა გვაქვს, ახლა საინტერესოა total-ზე იყოს რა უნდა. Number is not assignable to type 0 string. First, only დავწერეთ სადმე? Total-ი 0-ია. ხო. Mēs gauksim gausi. Jūs to nav. That's what's going to suggestions. Data რა suggestion გაქვს? ვინმე რო წაიკითხოს თუ შეგიძლიათ? რა უნდა? Number-ი დაუწერე type 0-ის ნაცვლად და იზავსა. Type-ში წერია 0-ი. Okay. მართალია. აი ესეც ჩვენი ფუნქციონალი იდეაში. რამე თუ არის ახლა გაუგებარი აქ მაინტერესებს. რამე კითხვა თუ გვაქვს? აი ვინმე ხო არ ჩამორჩა? ჯერჯერობით მე არა. Data restrictions will go there.
კი ბატონო. აი, მოდი გავავრცელოთ. იდეაში ჩვენი slice-ი მორჩა, ხო? ანუ ამით slice გამართული გვაქვს, ანუ აქ stories გვაქვს. და შესაბამისად ახლა შეგვიძლია შევამოწმოთ, ხო? ეს შეგვიძლია წავშალოთ, გავუკეთოთ და F-ში ჩვეულებრივად აბა ნახოთ ახლა ჩვენი slice-ი თუ იმუშავებს. თქვენს გატესტეთ აბა და ვალითად. Story გამოვიძახოთ და ამ შემთხვევაში Pare că ăsta și de vreme scambuța. Mēs arī pozē katru martīvi jāmēģina, ხო? Jā, protams, ir problēma. Jā, ხა რაღაცა შევა. Stories ustandida გამოყენში. მაშინ ვახოთ. ხო, იდეაში ანუ ჩვენი ანუ აქ ვიყავთ stringify გავაკეთეთ, ანუ ჩვენი story ავამუშავეთ, ესე ვთქვათ, რა სულადებით გავწერეთ, ეს დავდეფაინდეთ ეს ყველაფერი. და ანუ იდეაში story ხოძია, ესე ვთქვათ, მზად არის უკვე ყველაფრისთვის. აი, სხვებთანაც თუ გვაქვს მსგავსი შედეგი, აბა ვინმეს რამე ბაგი ხო არ აქვს. მუშაობს ესე იგი ჩვეულებრივად ყველაფერი, ხო? კი ბატონო. ერთადერთი mock data საწავიდა mock data-ში აქ. ერთი ესე შევსრე, ხო, იდეაში ჩვენ გადაфайნებული გვაქვს product IP-ს array. შევთ რა, ანუ ამასაც თავის ტიპი მივანიჭოთ რა. ისეთ data-ში შევიდეთ. აი, ჩვენი story მუშაობს. და შესაბამისად შეგვიძლია დავიწყოთ ახლა მუშაობა კონკრეტულად F-ში და შევხედოთ ახლა როგორ გამოვიყენებდით ჩვენ ამ data-ს. კი ბატონო. მოდი ამ შემთხვევაში მე გამოვიყენებ main components. და class name-ად მოდი დავწეროთ space y2 და dark იყოს, ხო იდეაში მონის შესასრულად. გადავიდეთ უცებ ჩვენ index.html-ში და
ბადის კლასი გავუწეროთ dark-ი. რა, ცოტა გავაუშვებს. dark-ი რო გახდეს ჩვენი background-ი. ამ შემთხვევაში გავუწევთ სტილების წერა, მოდი იყოს page screen-ი, მეტი არ გვინდა. background-ი, max width-იც გავუწეროთ. small-ი. MX auto რო გაიცენტროს. margin top-ი იყოს 2. ეს ხდება ჩვენი main კომპონენტის სტილი. main კომპონენტში გვექნება ერთი div. ხო, ანუ სადაც ახლა უნდა დავარენდეროთ, ანუ რო წარმოვიდგინოთ რაღაც ნავიგაციასავით რო წარმოვიდგინოთ რა. იდეაში div რატო? main-ში ვართ დამაგიტო. ხელოვნური ნავიგაცია რო წარმოვიდგინოთ. ამასაც დავუწერთ მაგ flex-ი და space. Flexi, space. Space between here, justify between. Between და აქ ეხლა რა გვექნება, ხო? აქ. თუ გავაკეთოთ. მე ექნება user-ის კომპონენტი გასაკეთებლად და ასევე თუ გვექნება გასაკეთებელი კარტი. ხო? ვიდეოში ჯერ ამ ორს არ შევქმნით, რომ გავუყვეთ უბრალოდ ეს, ხო, ანუ ვიდეოში პრაქტიკაში ესე ვიყენებ ხოლმე, რომ თუ რაღაცა გასაკეთებელი მაქვს, ამ შემთხვევაში ეს კომენტარს დავწერო, ან არ გადამოვიწყდეს, ან გასაგება იყოს, რომ რასთან მაქვს საქმე. რა უნდა გავაკეთო? აქ შეუძლია h1 შეგვიძლია დავადეფაინდებ და მოდი products დავწეროთ. h1-ს მოდი class name-ი მივანიჭოთ text 2xl იყოს, ეს საკმარისი იქნება. და აქ მექნება ერთი div ხა. გამოდივს მოდი class name space y2 გავუკეთოთ. და აქ ხა ავდგეთ და ჩვენი product mock-date წამოვიღოთ, გადავმაპოთ. tool maps-ი გვექნება ესე იგი tool product-ი. და აქ ხა დაგვჭირდება cart component. ამ შემთხვევაში მოვდივართ ერორია. ხო, აქ მარტივად მოვძებნოთ card-ი. ეს შატსიენში ეს არ მიწვნა. card-ია. კი ბატონო, ეს card-ი რო წარმოვიდგინოთ. ისეთი არა. ჩვენ defaults გავაკეთებთ, უბრალოდ აი ამას ნახეთ, მოყვება card-ი, card content-ი, card description-ი, footer-ი, header-ი, title-ი და შესაბამისად ჩვენით გავუკეთებთ მოდიფიკაციას. შესაბამისად ბაშში ვაინსტალირებთ, ჩვეულებრივად ხო, გავაჭიროთ, დავაინსტალიროთ ახლა ჩვენი card. ხო, shotcn-ი, მოდი სანამ დაინსტალირებთ shotcn-ს ვიტყვით 1-2 სიტყვას, shotcn-ი ეს არ არის რაღაცა ბიბლიოთეკა. ციანი გვეუბნება, რომ აი მოდი თუ გჭირდება ADK-დან ნებისმიერი კომპონენტი წაიღეთ ჩემგან, ხო და შესაბამისად შესაძლებლობა გვაქვს, რომ თითოეული კომპონენტი ცალ-ცალკე შემოვაიმპორტოთ და ეს არის იდეალური პროექტისთვის, იმიტომ რომ რეალურად არ ამძიმებს ჩვენს პროექტს. პირიქით ძალიან flexible შესაძლებლობა გვაქვს, რომ თითოეული კომპონენტი ცალ-ცალკე შემოვაიმპორტოთ. კი ბატონო, card-ი დაიმპორტდა. შესაბამისად components შევიდეთ. წამოვიღებ ამ cards და ეხლა cards რა თქმა უნდა key უნდა დავუწერო. რომელიც იქნება product.
ვხედავ. Okay. კარდი გვიქნება ჩვეულებრივად, ხო? აქ უბრალოდ სინტაქსური შესთავმა მქონდა. და შესაბამისად ეხლა ამ card-ში აქვს, მოძვით card header-ი. ეს ყველაფერი უკვე მოდის ჩვენი კომპონენტიდან. აქ მოდი დავიმდიროთ card header-ს ჩვენი product title-ი. ჩვენს card header-ში ასევე გვიქნება card content-ი. ესე აქ დავარდეროთ content-ში product price-ი მოდი. ასე გვიქნება card footer. ესე card footer-ში რა გვიქნება? Footer-ში გვიქნება უშუალოდ card products-ი, შეძროვით. Card products-ი არა გვაქვს. ფუნქციონალს დავწერთ და მე card products ჩვეულებრივად შემოვიტანთ. ანუ მოდი ჯერ card products-ი შემოვიტანოთ პრინციპში. და დავაყენებთ. Okay, const card products. ანუ უკვე გვჭირდება რომ ჩვენი storage-ი გამოვიყენოთ. Storage-ი ზუსტად არც ამოვიღო. ამ შემთხვევაში მე ვიქნება state-ი და ამ კონკრეტული state-ისთვის state products-ი ვიქნებ, ხო? ჩვენი card products-ი გვაქვს, სადაც უკვე card footer-ში შეგვიძლია card ჩვენ დავმაპო პირდა. დავმაპო უკვე სწორედ ფაილი რო. Card products შეგუება files გავუკეთებთ და ეხლა რა დავუკეთებთ files. ერთი არის რომ ნახეთ, ანუ find-ის გამოყენებით, ხო? ანუ უნდა მივხვდეთ არჩეული გვაქვს თუ არა. შესაბამისად, თუ არჩეული მაქვს ეხლა მე ეთ card-ს ხო აღარ გამოვუჩენ. შესაბამისად, საშუალებას მივცემ რომ ან აუწიოს ან დაუწიოს მოკლედ რა, ანუ quantity-ს. ხოლო თუ find-ი გვექნება false-ი, ამ შემთხვევაში ჩვეულებრივად button-ს გამოვუჩენთ add to cards. მარტივად სა. item გვაქვს, უბრალოდ აქ გვაქვს და ამ item-ში ეხლა ჩვენ დაგვჭირდება item ID to address product ID-s ეს ხო? შესაბამისად ეს თუ არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეგვიძლია რა გავაკეთოთ? ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეგვიძლია მოდი change here button-ში მოდი components შევქმნით, მოკლედ ესე რომ ვთქვათ, ცალკე ერთი ეს იქნება ჩვენი option-ი და მეორე option-ი იქნება უშუალოდ გამოვაჩინოთ button-ი, წამოვიღოთ, მოდი აქედან add to cart. ეხლა აქ დაგვჭირდება ჩვენ on click. შემოვიღოთ და ამ on click-ზე ეხლა მოდი სანამ on click-ს დავწერთ, მოდი ჩვენ ამ shadcens variant გააჩნია და ამ შემთხვევაში მოდი default იყოს, default variant იყოს ეს button-ი და on click-ზე დაგვჭირდება ეხლა რა? ჩვენი add product-ის გამოძახება, ხო? const add product-ი address use stores
სადაც გვაქვს story და ამ story-დან ახლა ჩვენ გვინდა story state. Ну, იდეაში story შეიძლება დავახოთ, მნიშვნელობა არ აქვს. State yes. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩვეულებრივად გავუშვათ ჩვენი ads product-ი და ჩავაწოდოთ კონკრეტული პროდუქტი, რომელსაც ვაწვევით. კი ბატონო. მოდი ახლა მე ამას მოვაკოპირებ და აი ამ კომპონენტებში რაც მაქვს, შევქმნი ახლა files, მას როგორ არის ისე. ჩავაფეისტოთ და VS6-ი დავაყოთ. ამ შემთხვევაში ჩავაფეისტი დავუშვათ. მოდით ხან შევხედოთ. როგორ გამოიყურება ამას ახლა მე. შევაიმპორტებ ასე. Okay. Რაღაც დონემდე მივედით. Okay. შესაბამისად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ დაემატა. Okay, ერთ ქართი მუშაობს. ამ შემთხვევაში არ ვიცი თქვენ დაყენებული გაქვთ თუ არა, მაგრამ ხო ანუ Redux-ის შესაძლებლობა არსებობს, უბრალოდ აქ მივიხდება. სხვა, აშკარად სხვა. Sorry. Okay. კი ბატონო. ნუ ამისთვის დაგჭირდება DevTools-ის დაყენება. რა, აშკარად სხვა რაღაცას მანახებს ახლა. სამისათო შეგვიძლია DevTools-ი დავუყენოთ ახლა ჩვენ stores, ხო? ამოვიდეთ ჩვენ Log story, Log story და იმერის წინ შემიძლია ახლა DevTools-ი დავუყენოთ. შევარებოთ. DevTools-ი და იდეაში ეს იმერი შეგვიშალოს ახლა. შევხედოთ. ესეთ ხო, აი ახლა შეცვლის და აქ ხედავთ უკვე ხო ანუ აქ იდეაში თრიც არის, აი ადრესი, age, full name, username, product totally, აი ჩვენ state-ებს გვანახებს. როგორც რა ისიც შეგვიძლია ნახოთ და ამ შემთხვევაში product-ი ამ შემთხვევაში empty. მე აქ დავამატებ, აქ ნახოთ რომ უკვე ჩვენ product-ი დაემატა. ნახოთ რომ კიდე დაემატა. ნახოთ რომ კიდე დაემატა. კიდე დაემატა და იდეაში თრიშიც ხედავთ რომ აქ პროდუქტებში გვაქვს უკვე ჩვენი პროდუქტები დამატებული. კაი. ვინმეს რამე პრობლემა ხომ არა გვაქვს? სადმე ხო არ გავიჭედეთ? მაინტერესებს, ეს დავარეფრეშოთ. ნორმატივი არ ყოფილა სუსტენდი. არა, საკმაოდ საინტერესო არის რა. კაი, ნუ ამ შემთხვევაში ხა ჩვენ იდეაში რა ვქეთით აქ, ხო? სად არის? შევართ, კი ბატონო. ახლა გჭირდება ანუ change როგორ ქვია change quantity button-ის დარენდერება ასე. და მოდი ხა ანუ აქაც უნდა გადავსწროთ. გზა არა, ხო? შემთხვევაში. რა შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ? იმ შემთხვევაში იდეაში სიდრიათი suspense. ხო, ბიბლიოთეკა არ დაგჭირდება, ეხლა აიკონებისთვის როგორც მახსოვს შაციანს ან lucid react-ი აქვს ავტომატურად დაყენებული და ეხლა გამოვიყენოთ და შევხედოთ რომ თუ აქვს ან შეიძლება გავაკეთოთ. ხო. ეხლა მოდი აქ ხო ანუ ამ ბატონში უკვე დამჭირდება მე ანუ სხვადასხვა ფუნქციონალი დამჭირდება increment-ი, decrement-ი, total-ის დამჭირდება და ხო იდეაში პროდუქტიც რო ავიღოთ, ეგეც დავჭირდება. შესაბამისად, ნუ ერთი ვარიანტი უკვე ვნახეთ, როგორ შეიძლება
რომ ამოვიღოთ ჩვენი storage-დან სხვადასხვა იქნება ეს კიდევ ფუნქციონალი თუ სვლად. ამ შემთხვევაში მე გამოვიყენებ use shallows, გამოგიყენებიათ უკვე use shallow. არა, შეგაგონილიც არ მაქვს. კაი, ამ შემთხვევაში const მოდი get product by id max dec t max და int t max და ასევე let's totally თუ რამეა გადავასწრო. ანუ ეს ფუნქციონალი გვჭირდება, რომ story-დან ამოვიღოთ use story სლაგიდან არა, შემეშალოს. და ამ შემთხვევაში ხა, ხო, ანუ იდეაში states შევოდით და მე state-დან ამოვქონდა. ამ შემთხვევაში გამოვყენებ use shallow hooks, ზუსტად shallow-დან და აქ ჩავოსდი უკვე მე state-ი და აგვექნება ესეთი callback ამბავი. აქ შემიძლია უკვე get product by id არა id product by id ამოვიღო ეს იქნება state get product by id ასევე dec ეს იქნება state ხო ძალიან პარტივია და აი შენაც ახსენე თოპო re-renders იწევსო ამ შემთხვევაში use shallows გამოყენეთ re-renderi არ აქვს dec არა ვონთ increment-ი დაგვჭირდება თან ნახეთ აი სულ გვაქვს suggestion-ებს ვთქვათ იდეალურად state-ი და set total. კი ბატონო. ეს ფუნქციონალი დაგვჭირდება ხა ჩვენ კონკრეტულად რომ გავიგოთ სადავარც არის. ამ შემთხვევაში ხა რა დაგვჭირდება, ხო? ანუ ჩვენ გვჭირდება რა კონკრეტულად პროდუქტი ავიღოთ. პროდუქტს ხა აქედან კონკრეტულად ვერ მივხვდებით, ხო? თუ მე არ ავგები და ხა props არ შევაწვდი, აი აქ. აი აქ. ეს იქნება product ID. ეს გადავწერთ ჩვენ product ID შევაქვს. item ID ხო არ უნდა. Sorry. Product ID slash. არა, ნახე item ID არა. ამ იმაში ვართ რა. ეს დავუმატეთ და პროდუქტის ID. უბრალოდ პროდუქტის ID პირდაპირ დავწერთ. სამისად ეხა ეს ყვირის რომ ტიპი გამიწერეო. კი ბატონო, გავუწეროთ ტიპი. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია execute type. Proxy გავუწეროთ product ID, რომელიც იქნება number-ი. და აქ შეგვიძლია ხომ მივიღოთ ეს ჩვენი product ID. ID უნდა იყოს props. აი, ვირუს მოეშვა. კი ბატონო, ამ შემთხვევაში პროდუქტის ID მივიღეთ. ეხლა რაში დაგვჭირდება ჩვენ ეს პროდუქტის ID? პროდუქტის ID დაგვჭირდება იმაში, რომ ჩვენ შესაძლებლობა გქონდეს რომ რა ვქნით? Const product get product by ID და ამას ჩავუწოდოთ ჩვენი product ID, ხო? ანუ პროდუქტი მივიღოთ ესე. What რა პროდუქტი გვაქვს? შეგვიძლია დავარეთანოთ. ამ შემთხვევაში თუ ჩვენ გვაქვს პროდუქტი, ხო? მაშინ მინდა რომ დარენდერდეს რაღაც. DB class name-იც. აქაც კიდე რაღაცა პრობლემა გვაქვს ახლა ჩვენ. თან შუა დავუშვი იმას. ხო. გვაქვს პროდუქტი
Maus plus. No, ხო, ში. ისე. ახასიათებს. სულ მოვაკეთებ ერთი მართლა. აი, პროექტის შესრულებას არ გვაძლევს ახლა ჩვენ რომ შევავთ. ექსელში ხარავს. ის თორში წავიდეთ. თორში გვინდა ახლა ჩვენ background again. No, ჩავლებოთ ამ პროდუქტი. გრუნდება ხო რა ვიცი. და ეს გვეუბნება რას, რომ აი პუნქტის ნაცვლად. ეს გასაგებია, right? No, სვინდა ვიცი. Okay, ეხა შვიდობა არის, მაგრამ ეხა აი, და ეს თავს შეგავს. აინტერესოა. რაუთა. აი, მოდი, აბა, დავწერო ეს ლოგიკა შეიძლება. ერთი წუთი. Let's roll. Roll back. Okay. Akaz problēma šis ir bišķi. Qolu aktuālibrīd ჩვენთვის ხა ესეთი პროდუქტი უნდა მოდიდეს. აუთხო დავსიც. მაშინ ხარ. პროდუქტი ჩვეულებრივად მოდის. მაგრამ უნდა მაშინ აი შევო შეალს შევავწოთ. სხვა პროდუქტს ხომაში. აი, აბა თქვენ ხო არ აქვს რა საჭიროა, იმიტომ რომ ხან იქ წერდაო რომ პროდუქტიო true ან false-იო ვერ გაიტესტება მაგაზეო და ესე ალბათ პროსტა რო წერია და ჩვენ რო
დავწეროთ თუ უდრის truth და მე რო დავარენდეროთ რამე. ანუ შეინძახი ამას? ეს რაღაცას? არა, თვითონ იქ უკვე. აი, product ვიძახ. უდრის true და მერე კითხვის ნიშანი და მერე რაც გჭირდება და false-ზე კიდე რავი რაც გჭირდება. მაინც რა შევა? აჰა, TV რო დავარენდეროთ. მაინც იგივე შევა რა. ეს საერთოდ ხო ისე. void არა ბულიანია вообще. void-ი აი, შეკופაში რაღაცა? ახლა პროდუქტი რო დავაკონსოლეთ რა ჩვენა. ანუ პროდუქტი რა, ერთი პროდუქტი რა, ალბათ შემთხვევაში რომელსაც დავაჭერთ. იცო? და destructuring-ით რო ამოვიღოთ ეგ value-ები. მაშინ. სანამ არ დავაჭერთ ხო არ არის პროდუქტია, არ არსებობს. აჰა. რაღაცა საწყისი value გაუკეთოთ მაშინ და ალბათ აღარ იქნება ეგ პრობლემა. არა, ნახე, ანუ ზუსტად მაგას ვაკეთებთ ახლა რა, რომ დააჭერ, მერე გამოსდეს ეგის რა. მას რაღაცას ვაკეთებ. ანუ თუ პროდუქტი გვაქვს, ეგ ლოგიკა უნდა დავწეროთ რა, ანუ აი ხო მაქვს პროდუქტი და ანუ აქ გქონდეს ჩვეულებრივი კაუნტერი, ანუ პლუს და მინუსი, ანუ და კალათაში უკვე დამატებულია რომ წარმოვიდგინოთ. ეგ უნდა გამოვაჩინოთ ახლა. და მანდა გვაქვს ახლა პრობლემა. სავარაუდოდ პრობლემა მომდინარეობს ტიპებიდან, მაშინ სხვა. საიდან უნდა მოდიოდეს? უხედოთ აბა. type-guard-ის არ უშველის? არა, ანუ ეგ პრობლემა არ არის რა. ანუ პროდუქტი რო არა მაქვს, მაგიტო არ მაკეთებინებს, ეგ საერთოდ არ არის პრობლემა. აქ პრობლემა გვაქვს ჩვენ ის, რომ ეს იძახის, რომ პროდუქტიო. რა შემთხვევაში სხვა რაღაცას იძახის, აჰა. ეს რაღაცას იძახის. ესო ვერ გაიტესტებაო და ესო კიდე type children void-ი ვერ იქნება. ეს რაღაცას გვაქვს. მოიცა ერთი წუთი ის. ესე ჩოსვა. ცოტა. ის არ ინტერესებს. ცარიელი ფრჩხილებისთან ცოტ div-ი რო ჩაუწეროთ, ან div-ში რო ჩავსვათ თლიანად return-ი, რეებიც არის. просто ფრაგმენტია. ის იგივე იქნება. და void-ის მაგივრად null-ი რო დავწეროთ. void-ის მაგივრად რო დავწეროთ null-ი. ხო, ტიპებში იძახი ხო შენ? აი. card types-ი რა გვაქვს? რო დავწეროთ null-ი? null-ი რას მოგცემს? void-ი თუ არ იტესტება, null-ი ხო გაიტესტება. void თუ არ იტესტება, null-ი გაიტესტება. მომენტ ხო? ვარა, ნახე, მაშინ null-ი რაღაცაა. ეს ტიპის. პირდაპირ cards product-ი რო იყოს ან იყოს undefined. card-ი ხო ისა, card-ია რა. ეხლა წესით ხო, ეხლა აღარა პრობლემა, კი ბატონო.
შვენიერი გავაბრუნოთ მას ვაკეთებდით და ვიდეოში ხომ მაქვს კიდე ლექცია. ვირვასწრებთ. აი, მოდი, ესეც გავიყვანოთ. და მერე დავალებად მოგცემთ, იმიტომ რომ თან ლექცია მეწყებდა, რა ძალიან გაგვეწევათ. ამ შემთხვევაში გვექნება რა, ხო? ჩვეულებრივ ეს გვექნება და აქ ანუ თუ ანუ products-ი მაქვს, ამ შემთხვევაში უკვე მე ავდგები და რაღაცა divs დავარენდი. ეს. ხო? ესეთი რაღაცა გვჭირდება. და მოდი, აი აქ ნახე, ხო, გამოვაჩინო. Hello, რო დავწერო, აი data ნახე. ლოგიკურად ეს რაღაცა. რო დავაჭერ, აქ hello უნდა გამომიჩნდეს. ნუ ამ შემთხვევაში hello არ უნდა გამომიჩნდეს, ამ შემთხვევაში უნდა გამომიჩნდეს კონკრეტულად ბათენები, ხო? ამ შემთხვევაში მოდი. ეს TV დავტოვოთ, რო hello დავშალოთ. Class name იყოს flexi. Gap 2 items. Center იყოს ესე. და ამ შემთხვევაში მოდი დავარენდებოთ ბათენი. შემოვარდოთ ჩვენი ბათენი. მოდი ამ შემთხვევაში აბა CILS React ხოცია. მინუსი იყოს აქ გქონდეს ორი პარაგრაფი. Python product quantity და ქვემოთაც ბათენი დაურენდეროთ და ამ შემთხვევაში მექნება უკვე კლასიც ხოცია. კი ბატონო, და ახლა დაგჭირდება რომ კლიკები, ხო? ჩვეულებრივად. მონკლიკებისთვისაც უკვე story-დან შემოტანილი გვაქვს. ერთი იქნება ეს მინუსი decrement-ი, და ჩვეულებრივად product ID-ს ჩავასწრით ესე და აქაც გვექნება კლიკი, სადაც აქ უკვე ჩავასწრით რას. და აქაც გვექნება product ID. ახლა ესეც ჩვენი shopping cart-ი, შევხედოთ. კი ბატონო, ბევრად მუშაობს. Quantity-ც შესაბამისად ისდება. ბატონო. აი, ამასთან დაკავშირებით რამე კითხვა თუ გაქვს, მაინტერესებს? ლექცია. გასაგებია ჩემ. კითხი? ხო, იდეაში ახლა ჩვენ აქ რაც გვაქვს დარჩენილი არის ის, რომ shopping cart-ი გამოვაჩინოთ აქ და აქ გამოვაჩინოთ მერე user-ი. ამ შემთხვევაში მოდი, ახლა ჩვენ რა გავაკეთოთ? მოდი shopping cart-ი გავაკეთოთ? თუ დავალებად ხო არ მოგცეთ, დაასრულებთ სახში და რომ ხვალ რო გავგზავნოთ, იმიტომ რომ როგორ ლექცია მაქვს ხა და შედაც 9 საათით გადავწია ეს ლექცია. მოიჩი.